სამომ შიდობის სამეგობრებო, როგორ ხართ, როგორი საღამო გაქვთ, შემოგიერთდით მოკლედ. და დღეს საღამოს გადავწყვიტე, რომ მომემზადებინა ღორის კანჭი. ზოგადად მე და გიოს ძალიან გვიყვარს და ხშირად ვიზახებ ხოლმე, თუმცა ამ ბოლო დროს ძალიან გააძვირეს. და გადავწყვიტეთ, რომ რახან ახალი დუხოკა გვაქვს, გამოვაცხოთ სახლში. თან ბულთაც დავზოგავთ და თან ვფიქრობ, რომ სახლში უფრო გემრიელი უნდა გამოვიდეს. ამას რა თქმა უნდა, ჩემთან და თქვენც ნახავთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მართლა გემრიელი გამომივა. და თუ თქვენც გიყვართ კანჭი და ხშირად ყიდულობთ ხოლმე, მოდი ერთად მოამზადოთ და გაითვალისწინეთ, რომ ხორცი წინაღამით უნდა შეკაზმოთ და მაცივარში გააჩეროთ. მე რა თქმა უნდა, ხორცი წინაღამით უკვე შევკაზმე მაცივარშია. შეკაზმის დროს გადავიღე რა როგორ კეთდება, როგორ უნდა გავაჩეროთ მაცივარში. ამიტომ ახლა ვნახოთ ვიდეო, გუშინ გადავიღე და შემდეგ გავაგრძელოთ. ღორის კანჭის მოსამზადებლად დაგვჭირდება სულ რამდენიმე ინგრედიენტი. უნდა ავიღოთ მარილი გემოვნებით, რამდენიც გსურთ. ასევე დაგვჭირდება სხვადასხვა ხორცის შესაკაზმის სუნელების მიქსი, სადაც აუცილებლად როზმარინიც უნდა იყოს, პაპრიკა, ნიორი რაც შეიძლება მეტი უნდა იყოს და რა თქმა უნდა კანჭისთვის განკუთვნილი ხორცი. და ახლა ჩვენ ამ ყველაფრით უნდა მომამზადოთ სოუსი, რითაც შევკასმათ ჩვენს კანჭისთვის გამზადებულ ხორცს. ამ ჩვენს ნიორს დავუმატოთ პაპრიკა. ასევე დავუმატოთ ჩვენი სუნელების მიქსი როზმარინთან ერთად და დავუმატოთ ბოლოს მარილი, რამდენიც თქვენ გსურთ. რა თქმა უნდა, გემოვნებით უნდა დავუმატოთ მარილი, თქვენ როგორც გიყვართ იმის მიხედვით. და ამ ყველაფერს უნდა დავუმატოთ ცოტაოდენი ზეითუნის ან ჩვეულებრივი მზესუმზირის ზეთი. ეს მასა კარგად უნდა ავურიოთ ერთმანეთში, რომ მივიღოთ დაახლოებით აი ესეთი მასა. ხორცი დავსეროთ რამდენიმე ადგილას და ჩვენი მარინადით გამოუტენოთ და ასევე გარედანაც ჩვენი მარინადი კარგად და გემრიელად შევკაზმოთ და წაუსვათ მთლიან ხორცს. დაახლოებით აი ესე უნდა მივიღოთ. და ახლა უკვე დაგვჭირდება შესაფუთი ცელოფანი. შესაფუთ ცელოფანზე გამზადებული ჩვენი ხორცი მოვათავსოთ. და შემდეგ ჩვენი ხორცი ამ შესაფუთი ცელოფანით კარგად და მჭიდროდ შევფუთოთ. და ახლა ჩვენი ხორცი უნდა შევინახოთ მაცივარში ერთი ღამით, უნდა დავაყოვნოთ, რომ ეს ყველაფერი გააჯერდეს კარგად. შეიკაზმოს ჩვენი ხორცი და მივიღოთ სასურველი გემოები. როგორც ნახეთ, უკვე შეკაზმულია და მაცივარში იმყოფება ჩვენი ხორცი. ახლა გამოვიღებ, მოვიტან. და ისეთი სუნელი აქვს მეგობრებო, რომ აი არ ვიცი. ძალიან ძალიან გემრიელი სუნი აქვს. და წარმოგიდგენია, რომ შეიძლება როგორი გემრიელი იქნება. მოვიტანე აი ესეთი დამარინადებული ხორცი. აი ესეთია. ახლა ამას ცელოფანს მოვაძრავ, გადავიტან გასქურაში და უკვე დაველოდები შეწვას და ნახოთ ახლა მოხსნი ამ ყველაფერს და დავდებ უკვე ამ ხოკიდან ჩვენი ლანგარი, სადაც გადავიტან ჩვენს ხორცს და ესე იგი ძალიან მინდა, რომ გემრიელი გამოვიდეს. და ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ გემრიელი გამოვა. თუ თქვენ მოგემზადებიათ სახლში კანჭი და სხვა რეცეპტი გაქვთ, აუცილებლად გამიზიარეთ. ვიცი, რომ ანუ ზოგი ლუდით აკეთებს, ანუ ამ შეკაზმის გარეშე ლუდში უნდა გააჩერო და მაცივარში იყოს ერთი ღამე. თუმცა მე გადავწყვიტე, რომ ანუ შეკაზმული უფრო გემრიელი იქნებოდა და ამიტომ აი ესეთია. ახლა დავდოთ ჩვენს ლანგარზე. მოვათავსოთ ღუმელში. აი ესე. ესეთი. მოცხვეს. და ნახოთ როგორი გამოვა. მოვათავსე გასქურაში და ახლა უკვე იმედი მაქვს, რომ ძალიან გემრიელი გამოვა. ცოტა დიდხანს უნდა, როგორც ვთქვი, გამოცხობა. და აი ისეთი სურნელი აქვს ახლა, ხელით რო ავიღეს. ძალიან გემრიელი იქნება, ვფიქრობ. თავარია, რომ გემრიელად გამომცხვეს და თანაბრად იყოს გამომცხარი და მოკლედ თქვენთან ერთად დაველოდები.
და თუ თქვენს მეუღლეებსაც უყვართ კანჭი და უყვართ ლუდი, მერწმუნეთ, მომზადეთ და უცებლად გულგრილები არ დარჩებიან ამ კანჭის მიმართ და დავალოდოთ ახლა კანჭს თან გარეთაც გავიხედოთ როგორი ამიტია. თან მარიამს ძინავს და ამასობაში გავიჭერდოთ განეთ. წინ კერძო სახლს აქვს აუზი და მოკლედ სულ მუსიკებია ხოლმე ჩართული და ახლა კარები მეხურე რომ ვიდეო არ დამებლოკოს თქო. სტილამაზი ამინდი გვაქვს. სტილამაზი ხედით. ძალიან მიყვარს აივანზე გამოსვლა, იმიტომ რომ ისეთი სიწნარეა ხოლმე, ისეთი სიმშვიდე და რაღაც ეს ყოველთვის კარგ განწყობაზე მაყენებს ხოლმე აქ გამოსვლა და ძალიან მიხარია და ძალიან ძალიან მომწონს ჩვენი ახალი სახლის აივანი. თან მარიამს როცა ძინავს ხოლმე, ყავით გამოდივარ ხოლმე და მინდა ხოლმე გადავიღო, მაგრამ ნუ რაღაცნაირად ვერ ვახერხებ ხოლმე, ცოტა გამჭვირცვა და განსაკუთრად თავთან დროის დათმობა მეც მჭირდება ხოლმე და დარწმუნებული ვარ ყველა მას ეხართ აუცილებლად დაუთმეთ ხოლმე საკუთარ თავს დრო, იმიტომ რომ უფრო მეტი სტიმული მოგეცემათ და უფრო რაღაც ენერგიაზე მოხვდეთ. აი ესე ჩვენს კანჭის გამოცხობა საკმაოდ დრო დასჭირდება. ეხლა უკვე გავიქცევი და დაგიბრუნდებით. ნახოთ ერთად როგორი კანჭი გამოვა და მოკლედ დაელოდეთ. ვიცი რა თქვენს გაინტერესებს და მე ძალიან მაინტერესებს როგორი გამომივა. მეგობრებო, ჩვენი კანჭი გამზადდა, აი ესეთი გამოვიდა. ძალიან კარგად შეიწვა ყველა მხარეს, კარგად დაიბრაწა. და მოკლედ, ვინც ჩემთან ერთად მოამზადებთ, გემრიელად მიირთვით. დაგემშვიდობებით, ჩემი არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მადლობა რომ იყურეთ. დროებით შემდეგ ვიდეომდე.